გზებზე. მაშასე თქვენ მოისმინეთ ინტერვიუ გაეროს ლტოლვილთა უმაღლესი კომისარიატის რეგიონული მისიის ხელმძღვანელთან და ამ თემაზე ჩვენ სტუდიაში განვაგრძობთ საუბარს. ცოტა ხანში მანამდე კი მცირე ინფორმაცია საქართველოში ლტოლვილები 1994 წლიდან გამოჩნდნენ, თუმცა 1999 წლამდე მათი რაოდენობა ძალიან მცირე იყო. საქართველოს თავშესაფარზე მოთხოვნა საქართველოს გაიზარდა ჩეჩნეთში განვითარებული მოვლენების შემდეგ, ხოლო 2012 წლიდან თავშესაფრის მაძიებელთა ახალი ტალღა გამოჩნდა. თავშესაფრის მოთხოვნა ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებში არსებულ კონფლიქტებსა და დაპირისპირებას უკავშირდებოდა. ლტოლვილთა რაოდენობის ზრდაზე გავლენა ომმა უკრაინაშიც იმოქმედა. 2017 წლის მონაცემით საქართველოში 1515 ლტოლვილია. ბოლო წლების განმავლობაში თავშესაფრის თხოვნით საქართველოს ძირითადად უკრაინიდან, ერაყიდან, ირანიდან, სირიიდან მიმართავენ. უფრო დეტალური სტატისტიკა კი ასე გამოიყურება. 2012-დან 17 წლამდე საქართველოში თავშესაფარი მოიპოვა 729-მა მოქალაქემ ერაყიდან, 507-მა ადამიანმა უკრაინიდან, 95-მა სირიიდან, 25-მა რუსეთიდან, ხოლო 25-მა ადამიანმა ირანიდან. საქართველოში თავშესაფრის საკითხები რეგულირდება საქართველოს კანონით ლტოლვილთა და ჰუმანიტარული სტატუსების შესახებ, რომელიც 2012 წლის მარტიდან მოქმედებს. წარმოგიდგენთ ჩვენს სტუმრებს, რომელთან ერთადაც გავშლით ამ თემას. აქ შოთა რეხვიაშვილი, საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ლტოლვილთა მინისტრის მოადგილე. საღამომშვიდობისა, დიდი მადლობა. ნათია კაციტაძე, სახალხო დამცველის მოადგილე, მოგესალმებით და სალომე ქუსიკაშვილი, გაეროს ლტოლვილთა უმაღლესი კომისარიატი მრჩეველი სამართლებრივ საკითხებში. მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ბატონ შოთა, თქვენ დაგისვამთ პირველ შეკითხვას. დაახლოებით, ესე თუ ხეშად რო ვთქვათ, რა რაოდენობის ადამიანები ითხოვენ თავშესაფარს საქართველოში და რომელი ქვეყნებიდან არის ძირითადად მოთხოვნა? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის და ასევე დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ აი ამ შესაძლებლობისთვის, რომ ჩვენ სამინისტროს ეძლევა შესაძლებლობა ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის და ზოგადად ქვეყნისთვის თემა გარკვეული ინფორმაცია მივაწოდოთ საზოგადოებას. ეს ჩვენ საკმაოდ ძნელად მიღწევადი ამოცანა გვაქვს და როდესაც ესეთი დრო დაგვითმეთ, ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და აი მთელი გულით და სულით მივესალმებით ამ ჩართულობას, ჩვენს მოწვევას და დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. რაც შეეხება კითხვას, ამ წუთისათვის უпростоრად 2017 წლის 31 ოქტომბრის მონაცემებით საერთაშორისო დაცვის ქვეშ ჩვენ გვყავს 1472 ლტოლვილი და ჰუმანიტარული სტატუსის მქონე პირი. როგორც ბრძანეთ, წარმოშობის ქვეყნების მიხედვით მომართვენობა დავასახელებ, თქო, უკრაინა, სირია, ეს არის ძირითადი. ერაყია პირველ ადგილზე, შემდეგ არის უკრაინა და შემდეგ არის რუსეთი და შემდეგ ალბათ დანარჩენი ქვეყნები, მათ შორის სირიაც. ამ წუთისათვის ჩვენ წელს დაახლოებით 715 განაცხადი განვიხილეთ და განხილვის პროცესშია ეს განაცხადები, მათ შორის უარია ნათქვამი გარკვეულ რაოდენობაზე დადებითი. მე შემიძლია გითხრათ, რომ დაახლოებით თუ არ ვცდები 205 თუ 215 უარია ნათქვამი სტატუსის მინიჭებაზე, 40-ია წელს დადებითი სტატუსი, რაც ბრძანა ბატონმა იოჰანესმა, ეს არ არის ისეთი ციფრები და ჩვენ ამ ყველაფერს ძალიან ფუნდამენტურად შესწავლით და გააზრებულად უდგებით და ბუნებრივია ეს ყველაფერი რაღაც თვითშემოქმედების საგანი არ არის. ჩვენ გვაქვს რა პრინციპები და კრიტერიუმები არის დასაკმაყოფილებელი. მოგახსენებთ, 40 გითხარით, დანარჩენები ან განხილვის ეტაპზე, ან შეწყდა, ან უკან გამოითხოვეს და ასე შემდეგ. საერთაშორისო დაცვის შესახებ კანონი ჩვენ 2017 წლის 1 თებერვალს ამოქმედდა. ეს კანონი არის აბსოლუტურად შესაბამისობაში საერთაშორისო სტანდარტებთან და სრულად ჰარმონიზირებულია საერთაშორისო სამართლის ნორმებთან. ამ კანონის მიხედვით საერთაშორისო დაცვის მინიჭება ხდება კონვენციის
კონვენციური ნიშნის მიხედვით, 5 კონვენციური ნიშნის მიხედვით. ეს ნიშნებია რასობრივი დისკრიმინაციის ნიშანი, არის რელიგიური, არის ეროვნული, არის გარკვეულ საზოგადოებრივ ჯგუფთან კუთვნილების ნიშნით და პოლიტიკური შეხედულებები. ანუ მკაცრად განსაზღვრულია სამართლებრივად ამ 5-დან ერთ-ერთის დაკმაყოფილების შემთხვევაში ადამიანს შესაბამისმა სახელმწიფომ და სახელმწიფო სტრუქტურებმა უნდა გადაწყვიტონ ამ პიროვნების მიმართ სტატუსის მინიჭება. აი ეს არის ის რეგულაციები. ჩვენ დღეისთვის აბსოლუტურად ეს კანონი არეგულირებს ასევე ამ ხალხის უფლებებს ის საერთაშორისო დაცვის ქვეშ მყოფი პირები არიან ძირითადი მათი უფლებები რომ წვდომა ქონდეთ ჯანდაცვასთან, განათლებასთან, მათ შორის სოციალურ-ეკონომიკური და საბინაო უზრუნველყოფა პირობების დაცვა, ეს ყველაფერი ისევე როგორც დანარჩენ დევნილებთან, ჩვენს მოქალაქეებთან, იძულებით გადაადგილებულ პირებთან, მათთანაც განსაზღვრულია ყოველთვიური 45 ლარიანი შემწეობა და ასე შემდეგ. კი ბატონო, ბატონშოთა კიდევ მოგცემთ რა თქმა უნდა შესაძლებლობას, მანამდე მინდა ქალბატონ ნათიას დაუსვა შეკითხვა, ადამიანები, რომლებიც აქ ჩამოდიან, მათ აქვთ უფლებები, რასაკვირველია, მე მაინტერესებს ეს უფლებები როგორ არის დაცული და რა ძირითადი გამოწვევები გვაქვს ამ უფლებების დაცვის კუთხით. მოგესალმებით და მეც მინდა რომ მადლობა გადაგიხადოთ პირველ რიგში ამ გადაცემის გაკეთებისთვის, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის საზოგადოების ცნობიერების ამაღლება, მათ შორის ლტოლვილთა უფლებრივ მდგომარეობაზე და მათი ინტეგრაციის საკითხებს და ზოგადად ვინ არიან ლტოლვილები, იმიტომ რომ სწორედ ეს განაპირობებს ქვეყანაში ტოლერანტული გარემოს შექმნას, მათ შორის ერთ-ერთი კომპონენტი ცნობიერების ამაღლება ძალიან მნიშვნელოვანია და მედიას განსაკუთრებული როლი უჭირავს ამ საკითხში. რაც შეეხება უფლებრივ მდგომარეობას, ლტოლვილების და თავშესაფრის მაძიებელი პირების, საქართველოს სახალხო დამცველს კანონმდებლობით გათვალისწინებული მანდატიდან გამომდინარე აქვს ვალდებულება, რომ მათ შორის ამ ადამიანების უფლებრივ მდგომარეობაზე განახორციელოს მონიტორინგიც და უკვე არაერთი წელია სახალხო დამცველი აქტიურად მუშაობს ამ საკითხებზე და საქართველოს საპარლამენტო ანგარიშებში, რომელიც ყოველწლიურად საქართველოს პარლამენტს წარედგინება, განსაკუთრებული თავი ეძღვნება სწორედ ამ საკითხებს, როგორ არის დაცული ამ პირთა მდგომარეობა ქვეყანაში. ბოლო წლების განმავლობაში უნდა აღვნიშნოთ, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი პროგრესი არის, მათ შორის საკანონმდებლო დონეზე განხორციელებული იმისათვის, რომ ლტოლვილები და ჰუმანიტარული სტატუსის მქონე პირები ქვეყანაში სრულფასოვნად უფლებებით სარგებლობდნენ. ბატონმა მინისტრის მოადგილემ აღნიშნა უკვე, რომ 2017 წელს ახალი კანონი შევიდა ძალაში და ეს იყო მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯი, მათ შორის იმ უფლებების კანონში განსაზღვრისთვის, რა უფლებებით შეუძლიათ ისარგებლონ ამ ადამიანებმა ქვეყანაში და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ პროცედურული ასპექტი, რაც დაიხვეწა, როგორ განიხილება სტატუსის მინიჭების საკითხები ქვეყანაში. ეს არის ის მთავარი კომპონენტი, რაც პირველ რიგში არის მნიშვნელოვანი, როცა ვიწყებთ საუბარს, რა უფლებებით სარგებლობენ ეს ადამიანები ქვეყანაში და როგორც უკვე აღვნიშნე, ამ მხრივ არის მნიშვნელოვანი პროგრესი. რაც ეხება სხვა კომპონენტებს უფლებრივი მდგომარეობის, მაინც არის გარკვეული. ჩვენ ვაკეთებთ სახალხო დამცველის მანდატიდან გამომდინარე თვითონ ინდივიდუალური საქმეების შესწავლის უფლებამოსილებას გაგვაჩნია, ანუ აი ამ ყველა ჩამოთვლილი ნიშნიდან გამომდინარე პირი რამდენად იმსახურებდა ლტოლვილის სტატუსს, ეს რომ გადავამოწმოთ და რამდენად კანონიერად ან არაკანონიერად ეთქვა უარი სტატუსზე. ამ ნაწილების შესწავლის უფლებამოსილება გაგვაჩნია. თუმცა არის მაინც ცალკეული საქმეები, სადაც გარკვეული კითხვის ნიშნები რჩება, რამდენად სრულყოფილად იყო გარემოებების შესწავლილი ამა თუ იმ პირს, რომ სტატუსი მიიღო. შეგიძლიათ გითხრათ, მაინც რა მიმართულებით არის აქ? ერთ-ერთი საკითხი, რაც მაინც გარკვეულწილად პრობლემურად რჩება, ეს არის არგუმენტი, რომელიც არის უარის თქმის ერთ-ერთი საფუძველი და ეს არის ეროვნული უსაფრთხოება. ეს შესაბამის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური არის ის ორგანო, რომელიც როგორც წესი არის უფლებამოსილი ამ საფუძვლით თქვას, რომ პირმა შეიძლება არ უნდა მიიღოს სტატუსი. უსაფრთხოების საკითხი არის უმნიშვნელოვანეს განსაკუთრებით ჩვენს დროში. რა გიჩენთ აქ შეკითხვას, მაგალითად სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მხრიდან? გეთანხმებით, აბსოლუტურად ეს არის საქართველოსთვის განსაკუთრებული მოვლენა, ეს არის ყველა მათ შორის დასავლეთ ევროპის ქვეყნებში ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა დღესდღეობით, იმიტომ რომ უსაფრთხოების პრობლემა ძალიან ესე ვთქვათ, ნათლად უდგას ყველა ამ ქვეყანას, მაგრამ
ერთი არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი უსაფრთხოების კომპონენტთან დაკავშირებით. და ჩვენ გვაქვს სახალხო დამცველს აქვს უფლება მოსილება, რომ მათ შორის საიდუმლო დოკუმენტებზე ჰქონდეს წვდომა და ამ საქმებთან დაკავშირებით ჩვენ ვითხოვთ უფრო დეტალურ ინფორმაციას, თუ რა იყო უარისთმის საფუძველი, იმიტომ რომ მხოლოდ ფრაზა, რომ პირი უსაფრთხოების, ეროვნული უსაფრთხოების მიზნებიდან გამომდინარე არ იმსახურებს სტატუსს, არ არის საკმარისი. ამის უკან უნდა იყოს კონკრეტული ფაქტობრივი გარემოებები, თუ რატომ აკეთებს ამ დასკვნას სახელმწიფო უსაფრთხოების. როგორც წესი, მსგავსი საქმეებში, არა ყოველთვის, მაგრამ ცალკეულ საქმეებში არის ის პრობლემა ზუსტად, რომ არ არის ეს დასაბუთებული. ანუ რა არის მხოლოდ აი ამ დებულების მიღმა? არ არის დასაბუთებული თუ მაგალითად სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს არ სურს, რომ სახალხო დამცველის აპარატი. შესაძლოა ესეც იყოს, თუმცა საერთაშორისო სტანდარტი, მათ შორის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო ამბობს, რომ ქვეყანაში უნდა არსებობდეს უწყება ორგანო, იქნება ეს სახალხო დამცველი თუ სასამართლო, რომელმაც აუცილებლად უნდა შეამოწმოს, რამდენად დასაბუთებული არის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურების ასეთი არგუმენტები. ამიტომ ვიღაცამ მაინც უნდა ნახოს, რა დგას ამ სახელმწიფო უსაფრთხოების არგუმენტის. ძალიან საინტერესო საკითხია, მაინტერესებს ბატონ შოთა რას გვეტყვის ამასთან დაკავშირებით. ზოგადად ჩვენ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის არგუმენტებზე წლომა არ გვაქვს. ეს ყველაფერი როდესაც გადადის სასამართლო დავაში წარმოდგენილია ეს დოკუმენტები და მოსამართლე იხილავს და ბუნებრივია ის აფასებს ამ ყველაფერს, თუმცა ზოგადად ჩვენც ვადასტურებთ, რომ ეს პრეტენზია ამ კუთხით არსებობს და უახლოეს მომავალში, მე როგორც ვიცი, გარკვეული ჯგუფი შეიქმნება, მათ შორის გაეროს ლტოლვილთა უმაღლესი კომისარიატის ჩართულობით, სადაც ამგვარ საკითხებზე, იქ სადაც უსაფრთხოებიდან უარია ამ უარის არგუმენტაციის უფრო სიღრმეებში ანალიზისთვის იქნება ჯგუფი, რომელიც უფრო დეტალურად გააკონტროლებს და არგუმენტებს შეაფასებს. სალმეს თუ სურს ამასთან დაკავშირებით აი და ამათოს. მოგესალმებით. პირველ რიგში მეც შევუერთდები კოლეგებს. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ კონკრეტულად ამ თემას დრო დაუთმეთ, იმიტომ რომ ჩვენ ვიხილეთ ცოტა ხნის წინ გამოკითხვა საზოგადოების ამ თემაზე და ძალიან საინტერესო იყო ზოგადად მოსმენა იმ პოზიციების, რაც მოვისმინეთ. ეს კიდევ ერთხელ ცხადყოფს, რომ ჩვენი მხრიდან ალბათ უფრო მეტი ინფორმაციის და მეტი ინფორმაციის გაზიარება უნდა მოხდეს ამ ადამიანებისთვის, რათა ცალსახა იყოს ვიზე ვსაუბრობთ, რატომ მოდიან საქართველოში და არიან თუ არა რეალურად ის დამატებითი ტვირთი, რაზეც იყო საუბარი. მოიკვეთა, რომ რაღაც გარკვეული შიში არსებობს, თქვენ ამას უკავშირებთ, რომ არ არის საკმარისი ინფორმაცია და ამიტომ არის ასეთი პასუხები. დიახ, ანუ მე ჩავინიშნე კიდევაც საუბარი იყო იმაზე, რომ ეს ხალხი საშიშია, ზოგს შეიძლება შესაძლოა კრიმინალური წარსული კონდეს და ასე შემდეგ. ანუ მსავსებით ცხადია, ეხა იმ მოვლენების ფონზე, რაც მთელი მსოფლიოს მასშტაბით ხდება, იქნება ეს ტერორიზმთან დაკავშირებული თუ ზოგადად უსაფრთხოების რისკებთან დაკავშირებული, საქართველოშიც მოსახლეობას აქვს ამისი შიში, თუმცა ალბათ აქ უნდა განმარტოთ და დაუბრუნდები იმას, რაზეც ბატონი შოთა საუბრობდა, თუ როგორ ხდება ზოგადად თავშესაფრის პროცედურის განხორციელება და რამდენად სრულყოფილად ხდება იმის შესწავლა, რეალურად ესა თუ ის ადამიანი აკმაყოფილებს თუ არა ლტოლვილის სტატუსისთვის საჭირო კრიტერიუმებს. ამ შემთხვევაში ეს ასე არ არის, რომ ადამიანმა გადმოკვეთა საზღვარი, შემოვიდა საქართველოს ტერიტორიაზე და მას ასე ვთქვათ ავტომატურად ხდება მისთვის სტატუსის მინიჭება და საქართველოში მისი ლეგალურად ყოფნა. მნიშვნელოვანია რომ მოქალაქეებმა ვიზეც ახლა თქვენ საუბრობთ, კონდეთ განცდა და იცოდნენ რომ არსებობს პროცედურები და მათ შორის სახელმწიფო ზრუნავს იმაზე რომ არანაირი საფრთხე იმაში არ არის, თუ კი ადამიანს მიანიჭეს სტატუსი, ესე იგი ის არ ქმნის ამ სახელმწიფოსთვის საფრთხეს. შესაბამისად, სწორედ ამიტომაც არის მნიშვნელოვანი ის, რომ დაიხვეწა ის პროცედურული გარანტიები და ის საკანონმდებლო ჩარჩო, რომელიც დღეს გვაქვს საქართველოში და შესაბამისად ყველა ეტაპზე რეალურად ეს ადამიანები გადიან შესაბამის პროცედურას, რის საფუძველზეც დგინდება რეალურად ეს ადამიანი შესაძლებელია იყოს თუ არა საფრთხე ქვეყნისთვის და აკმაყოფილებს თუ არა კონკრეტულად სტატუსის მოთხოვნებს. თუმცა ძალიან სამწუხაროა, რომ მხოლოდ რისკებს ვხედავთ ამ ადამიანებში, იმიტომ რომ ვინ თუ არა საქართველოს მოქალაქეებს ძალიან კარგად მოგვეხსენება თუ რა არის კონფლიქტი, რა არის იძულებით გადაადგილება იმ მოვლენების ფონზე, რაც ჩვენმა ქვეყანამ არაერთხელ გაიარა. სწორედ როდესაც ლტოლვილებზე ვსაუბრობთ, ჩვენ ამ ადამიანებზე გვაქვს აქცენტი გამახვილებული, რომლებიც რეალურად გამოექცნენ კონფლიქტს, ძალადობას, დისკრიმინაციას, ადამიანის ფუნდამენტური უფლებების დარღვევებს. შესაბამისად, იმის თქმა, რომ ეს ადამიანები დამატებითი ტვირთია და მათთვის, თქვათ, საქართველოში არ უნდა არსებობდეს ადგილი და სივრცე,
ალბათ არასწორი იქნებოდა. სწორედ ამიტომ ჩვენი როლია, რომ მაქსიმალური ინფორმაცია მივაწოდოთ საქართველოს მოსახლეობას და მოქალაქეებს იმის შესახებ, თუ ვინ არიან ეს ადამიანები და რეალურად არის თუ არა მათში საფრთხე. მე მინდა შემოგთავაზოთ ვიდეო, ჩვენ გვაქვს სულ 3 ვიდეო, ეს ასახავს 3 ადამიანის ისტორიას მოკლედ. ეს მომზადებულია გაეროს უმაღლესი კომისარიატ, ლტოლვილთა უმაღლესი კომისარიატის მიერ და მე პირველ ვიდეოს გავუშვებ ახლა ეთერში, ჩვენ შეგვიძლია ყველამ ერთად ვნახოთ და ეს არის სუბტიტრებით ამასთანავე, ანუ შინაარსი აბსოლუტურად ყველასთვის გასაგები იქნება. გთხოვთ. I went through a lot of horrible things in my life, me and my family actually. I'm twice refugee right now and my whole life affected by this memory. First time being refugee in 2003, you know the war like on Iraq. I was 11 years old. We moved to Syria. I was in the university that time. It was bombing all over the place, like in the university, but I decided I need to finish my studying and have something to fight with. The situation was worse each single day. So we traveled to Georgia and that's the second time I've been a refugee. Here in Georgia was not easy because everything different. The language, the people, even streets, I didn't know how to say, like how to say stop to the bus. I didn't know that. But I decided that no, this is a good country. It's like opportunity for me. And I have a really good university degree that I can work in this country, even though I don't have good language. But I managed to work in one of the greatest schools here in Tbilisi, and that's really a good thing. What I want to say is, it doesn't matter how much you suffer in your life, as long as you have this ability and potentials to move on, to continue, and don't let the bad things affect it deep inside in you. My name is Gufran and I'm 26 years old. I'm twice refugee right now, but I managed to went through all of this and become and I'm proud to say that one of the successful refugees women here in Georgia. ხაი ბატონ შოთა, აქ აქცენტები ძალიან სწორად იყო და საინტერესოდ დასმული და აქედან გამომდინარე მაქვს შეკითხვა, რას აკეთებს სახელმწიფო ან არასახელმწიფო სექტორი იმისთვის, რომ ამ ადამიანების ინტეგრაცია მოხდეს ჩვენს საზოგადოებაში. ბევრი საჭიროება მას შემდეგ, რაც ადამიანი აქ ცხოვრებას იწყებს. დიახ. დიდი მადლობა კითხვისთვის. თითქმის ყველაფერი ითქვა ამ გადაცემის მსვლელობაში, თუმცა მინდა მაინც ხაზი გაუსვა, რომ სამინისტროს ერთ-ერთი ძირითადი და პრიორიტეტული მიმართულებაა მათი ბენეფიციერების ინტეგრაცია. ინტეგრაცია არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უკაცრავად და რაღაც პოზა გვაქვს, საქმიანობთ იმისთვის, რომ ვიღაცას თავი მოვაჩვენოთ წარმატებულად პირიქით. ინტეგრაცია ეს არის რეალურად გამიზნული ქმედებები, რეალური ქმედებები ამ ხალხის შენს კულტურასთან, ენასთან, ისტორიასთან, ტრადიციებთან შერწყმის და ბუნებრივია, როდესაც ამას აღწევ და შედეგზე ორიენტირებული გაქვს პოლიტიკა, აქ უკვე აი შფოთვები და რისკებიც ნაკლებია, რაც ჩვენ რეკლამის დროს ინტერვიუებში მოვისმინეთ და გაჟღერდა. ძალიან ბევრი და ძალიან სასარგებლო საქმე კეთდება. მე მინდა შეგახსენოთ გაეროს ლტოლვილთა უმაღლესი კომისარიატის ძალისხმევი ჩვენი ერთობლივი პროექტია. ლიბანის ქუჩაზე გაიხსნა საინტეგრაციო ცენტრი. ახლა სწორედ ამის ამსახველი ფოტოები გადის ახლა ეკრანზე. როგორც ვიცი, 45-მა ლტოლვილმა
საერთაშორისო დაცვის მქონე პირმა გაიარა კურსი, ეხლა 40 ახალი ჯგუფი შეიქმნა, სულ 100 ბენეფიციარი გაივლის კურსებს, სადაც ისინი მიიღებენ ქართული ენის გაკვეთილებს, სოციალურ-კულტურული ინტეგრაციის კუთხით გადაიდგმება ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები. ჩვენ შემიძლია გითხრათ, აი რამოდენიმე ხნის წინ ჩავატარეთ გამოკითხვა ეკონომიკური აქტივობის კუთხით, პროფაილინგი, სადაც განისაზღვრა ინდივიდუალური საჭიროებები ხალხის. მე მინდა შეგახსენოთ, რომ ლტოლვილთა ძალიან ბევრი ალბათ აბსოლუტური უმრავლესობა გარკვეული მატერიალური შესაძლებლობებით არის, მათ შეუძლიათ ჩაერთონ ჩვენს ეკონომიკურ საქმიანობაში და ერთობლივად შექმნან გარკვეული დოვლათი, მივიღეთ აი ესეთი შეფასება და ამ გამოკითხვის შედეგად დაისახა გარკვეული ამოცანები, ჩვენ ჩართული გვყავს საშუალო და მცირე ბიზნესის კუთხით ადამიანები, რომელთან ერთადაც შეუძლიათ მათი თანამშრომლობ დასაქმდნენ და აი ეს აქტივობები გრძელდება. არა მარტო ინტეგრაციის კუთხით და ინტეგრაციის ცენტრია ჩართული, თქვენ მოგეხსენებათ, აქ ჩვენ პროექტია, სახელმწიფო პროგრამაა, თუმცა საგრანტო პროექტია, ჩვენ ჩართული გვყავს არასამთავრობო ორგანიზაციები ამ მიმართებით, გარკვეულად არასამთავრობო სექტორის გაძლიერებას უწყობს ეს ყველაფერი ხელს, ჩვენი სახელმწიფო ბიუჯეტით აი ინტეგრაციის ცენტრში წლის მანძილზე 50,000 ლარი გვაქვს გამოყოფილი ამ სწავლებებისთვის და შესაბამისი კურსების გავლისთვის, თუმცა რაც გითხარით და მოგახსენეთ, ეკონომიკური კუთხით გაეროს დაფინანსებით ხდება. კი ბატონო, ქალბატონ ნათიას მინდა ვკითხო, აი ის, რასაც სახელმწიფო აკეთებს, დანახული უკვე სახალხო დამცველის აპარატიდან. არის თუ არა ეს საკმარისი და როგორ ხდება ამ ადამიანების ინტეგრაცია ჩვენს საზოგადოებაში და ამასთანავე მინდა გკითხოთ, თავად სახალხო დამცველის აპარატს რა სახის დახმარების გაწევა შეუძლია და რა კუთხით ამ პირებისთვის? კი ბატონო, პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ ინტეგრაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი. როცა ადამიანებს ვანიჭებთ სტატუსს, სახელმწიფო ამ ყველა პროცედურის დაცვით განსაზღვრული აქვს, ინტეგრაცია არის არა მარტო გარკვეული საერთაშორისო ვალდებულება და ესეთი ფორმალური ფრაზა, არამედ გადამწყვეტი მნიშვნელობის მქონე პროცესი მთელი ქვეყნისთვის, არა მარტო ამ ადამიანებისთვის, მათ შორის საქართველოში მცხოვრები საქართველოს მოქალაქეებისთვის. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია და ყველა სახელმწიფომ უნდა მიმართოს გარკვეული რესურსი ამის განსახორციელებლად, ამის შესასრულებლად, რომ ამ ხალხის ინტეგრაცია სრულყოფილად მოხდეს ქვეყანაში. ძალიან კარგია ის, რომ 2017 წელს ინტეგრაციის ცენტრი გაიხსნა. ეს არის სიახლე, აქამდე ესეთი ცენტრი არ არსებობდა, ამიტომ ეს უკვე არის მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯი. და განათლება, განსაკუთრებით ენის ბარიერი არის ის მნიშვნელოვანი პრობლემა, რასაც პირველ რიგში აწყდებიან ლტოლვილები და პირველ რიგში თავშესაფრის მაძიებლები პირები და მას შემდეგ რაც ისინი სტატუსს მიანიჭებენ, მხოლოდ ამის შემდგომ ხდება მათთვის ენის სწავლება. ალბათ მე ვიტყოდი, გამოვყოფთი, რომ ქართული ენის სწავლა არის გარკვეულწილად ძალიან დიდი მნიშვნელობის მქონე ლტოლვილებისთვის. ამიტომ ამაზე რესურსი უნდა გაიწიოს და დაიხარჯოს და ალბათ უფრო მეტი ძალისხმევა არის საჭირო, მათ შორის თავშესაფრის მაძიებელი პირებისთვისაც, ვიდრე ისინი სტატუსს მიიღებენ, როცა ისინი მიმღებ ცენტრში განთავსდებიან, იქ არის ამის შესაძლებლობა, როგორც ჩემთვის არის ცნობილი, ყველასთვის არა, მაგრამ არის მაინც სასწავლო ენის კურსი, რომ ეს ქართული ენის სწავლა დაიწყონ, მაგრამ ალბათ ეს კომპონენტიც გასაძლიერებელი არის, იმიტომ რომ დიდი ალბათობით თავშესაფრის მიღების პროცედურა მაინც არის გარკვეულ ვადასთან დაკავშირებული. შეიძლება ეს ერთ წლამდეც გაგრძელდეს, გასაჩივრების და ასე შემდეგ, აი ამ პროცედურების ჩათვლით, თუ უფრო მეტი არა და ამ პროცესში შეიძლება ჩვენ გვყავდეს ადამიანები, რომლებიც გარკვეულწილად ენის ბარიერის გამო, მათ შორის თუ ესენი ბავშვები იქნებიან, შეიძლება სასწავლო პროცესში ვერ ჩაერთონ, მათ შორის უმაღლესი განათლებასთან მიღებასთან დაკავშირებით ჰქონდეს პრობლემები და ასე შემდეგ. მესმის, რომ თავშესაფრის
მაძიებელი პირებისთვის შეიძლება კონდეს ეს დამოკიდებულება, რომ მათ შეიძლება არ მიიღონ ლტოლვილის სტატუსი და ანუ საქართველოში კანონიერად დარჩენის საფუძველი უკვე აღარ გააჩნდეთ და ამაზე რესურსის გაწევა, თქვათ, შეფასების ამბავი იყოს, რამდენად უნდა სახელმწიფოს ამაზე რესურსი გაწიოს, მაგრამ ეს არ უნდა იყოს ეს სიცარიელე იმისთვის, რომ ეს სტატუსის ქონის პირობებში ეს ადამიანები უფრო ადვილად ადაპტირდნენ. და რა თქმა უნდა, უფრო მეტი რესურსი არის საჭირო უკვე, როცა სტატუსი აქვს ადამიანებს და ძალიან კარგი დადებითად უნდა აღნიშნო ის, რომ მაგალითად ჯანდაცვის საკითხი გადაწყვეტილი არის, როგორც თავშესაფრის მაძიებელი პირებისთვის, ასევე სტატუსის მქონე პირებისათვის, რომ მათ ჰქონდეთ შესაძლებლობა სამედიცინო მომსახურების მიღების. კი ბატონო, კაპიტოს ალმეს მინდა დაუსვა შეკითხვა. ხშირად იხმარება მაგალითად მიგრანტი და ლტოლვილი როგორც სინონიმები, მოდით განუმარტოთ ჩვენს მაყურებელს განსხვავება მათ შორის. ძალიან ხშირად გამოიყენება სხვათა შორის როგორც საერთაშორისო მედიაში, ისე ზოგადად საზოგადოებაში მიგრანტი და ლტოლვილი ფაქტიურად ერთმანეთის ურთიერთმონაცვლე სიტყვებია, თუმცა მათ შორის ფუნდამენტური განსხვავება სამართლებრივ დეტალებში არ შევალ, ძალიან მარტივად განმარტავ. რეალურად მიგრაცია არის ნებაყოფლობითი პროცესი და მიგრანტები არიან ის ადამიანები, რომლებიც საკუთარ წარმოშობის ქვეყანას ტოვებენ უკეთესი ეკონომიკური მდგომარეობის, უკეთესი ცხოვრებისთვის, მაგრამ რეალურად ამ ადამიანებს, როდესაც მიგრანტებზე ვსაუბრობთ, მიგრანტებს ნებისმიერ დროს შეუძლიათ თავის წარმოშობის ან მოქალაქეობის ქვეყანაში დაბრუნება. მაშინ, როდესაც მდგომარეობა ლტოლვილებთან მიმართებაში აბსოლუტურად განსხვავებული გვაქვს. პირველ რიგში ეს არიან ის ადამიანები, რომლებიც გამოექცნენ ძალადობას, კონფლიქტს, დევნას, კონკრეტული საფუძვლით იდევნებიან თავიანთ წარმოშობის ქვეყანაში და მათთვის, ასე ვთქვათ, ქვეყნის დატოვება არჩევანი არ ყოფილა უკეთესი მომავლისკენ. ის იყო იძულებითი ქმედება, მათ რეალურად არჩევანი არ ჰქონდათ და სწორედ ამიტომ დატოვეს ქვეყანა. ეს ალბათ პასუხი არის იმაზეც, რა სკეპტიკური მოსაზრებებით ისმოდა, ხომ? აი რატომ უნდა მივიღოთ ადამიანი აქ, რომელსაც ეს პრობლემები შეექმნა, ეს ამაზე პასუხიც არის. დიახ, და რეალურად ეს არის მთავარი განმასხვავებელი ნიშანი ამ ორ ჯგუფს შორის. შესაბამისად, როდესაც ვსაუბრობთ ჩვენ ლტოლვილებზე და რა თქმა უნდა, ახლა ევროპაში არსებული ამ ლტოლვილთა კრიზისის ფონზე ძალიან ხშირი იყო ისეთი შემთხვევები, როდესაც ლტოლვილთა ნაკადებს, ასევე მიგრანტთა გარკვეული ნაკადებით შეყვა, მაგრამ ეს არის ორი განსხვავებული კატეგორია და ორ განსხვავებულ ჯგუფზე ვსაუბრობთ და მათ შორის განსხვავება ცალსახა უნდა იყოს თუნდაც საზოგადოებისთვისაც. კი ბატონო, კიდევ ერთი ვიდეო მინდა შემოგთავაზოთ და შემდეგ განვაგრძოთ ჩვენი საუბარი. When you hear something starts bombing and shooting close to your house, and you wake up at 6 in the morning because you hear some bombings, you don't want to experience it more. So in 3 days I packed my bags, grabbed my daughter and left. My grandfather was a colonel of the Soviet army, and he finished here his career, and he elected so much with the state, and they stayed here for 30 years. And I was visiting my grandparents here. I was coming for winter, for summer holidays, and I always had those romantic memories in my head about some beautiful country I spent my childhood, some part of my childhood. And then when it was time to leave Ukraine, I realized, okay, I know where I'm going. I'm going to Georgia. Что ты смеешься? Значит, нас снимают. А они меня весь тур снимали, представляешь? Весь тур. I came here from Ukraine. I'm now a humanitarian status holder, and it's very fair because from the perspective of being a foreigner, I know what people are looking for. I remember what I was looking for in the city when I just arrived here. I didn't know where to buy things, where to stay. It was scary because I didn't know what to do or where to go. And now it's totally different. I mean, it's not scary anymore. I feel being a local here. After 3 years, 3 years is a significant part of life, so I feel being totally local, and that's how I can share my knowledge with others. And I see lots of people, like crowds of foreigners in the streets that they don't know where to go. They like everything, but they have no idea what to do. I know the city, I love it, I know the history, I know where to go out, and I could recommend. So I decided why not to do free tours. I want people to go under the surface to feel what real Georgia is, what real Tbilisi is, together with the atmosphere. And now it goes really, very well. Now we are #1 on TripAdvisor. Eat up late, eat a lot, and drink a lot. Go on, Joe!
Last several years in Ukraine, I was doing yoga, and I was teaching yoga. That's what was my purpose here in Georgia, and that's a big part of my life. And then I take my daughter from school. We walk together, have some fun together, go out somewhere. This summer I realized that I'm staying. I have a lot of students so far, and I'm going to have more. So I see there is a request in this society for yoga, and I also want to develop my tour company. So I see my plans, I see my future in this country. I've done a lot of things in my city, and now I can do a lot of things in this city. Დავბრუნდით კვლავ პირდაპირ ეთერში, დაგვრჩა რამდენიმე წუთი იმისთვის, რომ შევაჯამოთ ჩვენი საუბარი. ბატონ შოთა, თქვენ თქვით და აქ აღინიშნა, რომ არ უნდა შევხედოთ საკითხს როგორც რისკს მხოლოდ, არამედ შესაძლებლობებს ამ ადამიანებისთვის, ხომ? აი, შეგიძლიათ უთხრათ იმ ხალხს, ვინც ჩვენ ჩაწერილი ყავდა და განსაკუთრებით მათ, ვინც სკეპტიკურად იყო განწყობილი ამ პროცესის მიმართ, რატომ უნდა მივიღოთ ეს ადამიანები საქართველოში? დიახ, ყველამ ამ ადამიანებმა ალბათ ჩემზე კარგად იციან და მშვენივრად იციან, რომ ჩვენ არ ვართ რაღაც ცალკე კუნძული, ჩვენ სოფლიოს ნაწილი ვართ. ამ სოფლიოს აქვს თავისი გლობალური პრობლემები და გამოწვევები. ახსენა კიდეც ერთმა ადამიანმა ასოცირების შეთანხმება, ასე შემდეგ ძალიან ბევრი ისეთი საერთაშორისო ვალდებულება, რომელიც ჩვენ უნდა შევასრულოთ, მაგრამ გარდა იმისა, რომ ვალდებულება წმინდა ადამიანური თვალსაზრისითაც ჩვენ ქართველები ოდითგან ვართ ტოლერანტები, ჩვენ არასდროს პრობლემა არ გქონია აი ამ ნიშნების მიხედვით, რაც ჩვენ კონვენციის ნიშნები ჩამოვთვალეთ და როდესაც საუბრობთ ინტეგრაციაზე, როდესაც საუბრობთ აი ამ მშვენიერ ხალხზე, რომლებიც აი ესე არიან აქტიურად ჩართულნი და სარგებელი მოაქვთ ჩვენი საზოგადოებისთვის, ეს არის იმის პირობა, რომ ჩვენ ეს საქმიანობა უნდა გავაგრძელოთ. რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ აღვნიშნავთ, ეს არ მიდის რაღაც ისეთი ბრმა პროცესი, აქ ძალიან ბევრი ფილტრია, ძალიან დიდი შრომაა. ლტოლვილთა დეპარტამენტში არის მთელი რიგი დანაყოფები, სამმართველოები, რომლებიც აი ძალიან დიდი შრომატევადი საქმით გამოირჩევიან, მათ შორის წარმოშობის ქვეყნების შესახებ ინფორმაციის მოპოვების განყოფილებაა, რომელიც აბსოლუტურად ყველგან ეძიებს, თუ კი რამე რისკია, რომ გამოირიცხოს ეს რისკი და სწორად იქნეს ეს მასალები მოძიებული, დასკვნა და არგუმენტი იყოს გამართული, იმიტომ რომ აქ ჩვენ მარტო არ ვართ, ჩვენი პარტნიორი საერთაშორისო ორგანიზაციებიც გვაკვირდებიან და ბუნებრივია ყველა ჩვენი გადაწყვეტილება, რომელიც მხარეს არ აწყობს, მიდის საბოლოოდ სასამართლოში და მიდის დავები. ეს ერთი თემაა. ვამბობ კიდევ ერთს, რომ ის რომ შენ ლტოლვილს ასწავლი შენს მშობლიურ ენას, აზიარებს შენს კულტურასთან, ტრადიციასთან და ესე ჩართავ შენს საზოგადოებრივ ცხოვრებაში, ბუნებრივია აქ მისასალმებელია მხოლოდ და მხოლოდ, რადგან ჩვენც გვაქვს, როგორც ესეც ითქვა, რომ ჩვენც გვაქვს ჩვენი ტკივილიანი წარსული, ჩვენც გვყავს მიგრანტები სხვადასხვა ქვეყანაში და ჩვენც გვაქვს ზუსტად ისეთივე და ამას არ ვაკეთებთ მხოლოდ ჩვენ, უამრავი ქვეყანა სოფლიოში ჩართულია, ეს არის გლობალური საკითხი, ქალბატონ ნათია, თქვენ და შემდეგ ქალბატონ სალომე. კი ბატონო, აქ ფაქტიურად ყველაფერი ითქვა, რის თქმა შეიძლება და უბრალოდ დავამატებ ალბათ იმას, რომ მეტი ინფორმაციის მიწოდება საზოგადოებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ დღეს ახლა ჩვენ რასაც ვსაუბრობთ, გასაგებია კიდევაც, რომ არ არის ცნობილი ფართო საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ ძალიან სპეციფიური თემა არის და მეტი საუბარი ამაზე ინფორმაციის მიწოდება მოსახლეობისთვის არის საჭირო იმისთვის, რომ სწორად იყოს ეს საკითხი დანახული და ასევე ინფორმირება, ასევე თვითონ სტატუსის მაძიებელი პირებისთვისაც არის მნიშვნელოვანი თემა ყველა იმ შესაძლებლობებზე, რასაც მას საქართველოს თავაზობს და რა შეიძლება გააკეთონ. ეს კომპონენტიც ასევე გასაძლიერებელი არის. ამიტომ ამ მიმართულებით დიდი მადლობა და ბოლოს თუ გახსოვთ რაიმე დაამატოთ და დავასრულებთ. ერთ დავამატებდი, ინტეგრაცია ნამდვილად ძალიან რთული და ეტაპობრივი პროცესია და ამ კუთხით ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ რეალურად ამ პროცესში ჩართული არის ორი ნაწილი.
მიღწეული, ერთის მხრივ ლტოლვილები და მათი ინტერესები უნდა იქნას გათვალისწინებული, ხოლო მეორეს მხრივ მიღები საზოგადოება და შესაბამისად, როდესაც ამ ინტერესების ერთობლივად გათვალისწინება მოხდება, ვფიქრობთ, რომ წარმატებული ინტეგრაცია შესაძლებელი იქნება. დიდი მადლობა სალომე ქუსიკაშვილი, გაეროს ლტოლვილთა უმაღლესი კომისარიატი, მრჩეველი სამართლებრივ საკითხებში, ნათია კაციტაძე, საქართველოს სახალხო დამცველის მოადგილე, შოთა რეხვიაშვილი, საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ლტოლვილთა მინისტრის მოადგილე. დიდი მადლობა, რომ მონაწილეობდით ჩვენს გადაცემაში. მე თქვენ დაგემშვიდობებით და კიდევ ერთი მესამე ვიდეო მასალა, რომელსაც შეგვიძლია ახლა გავუშვებთ პირდაპირ ეთერში. შემდეგ რეკლამა გვექნება და რეკლამის შემდეგ შევაჯამებთ ჩვენს გადაცემას. დროებით. مدلوبت قبل 3 سنوات قررنا المجيء إلى جورجيا بسبب الظروف الصعبة اللي واجهناها بالعراق، وخصوصا بكل مكان كان يعني إرهاب وتفجيرات وبلد غير آمن. أخ زوجي توفى وقتل قبل بال2006 بسبب الإرهاب، وخصوصا أولادي شباب يعني لا أستطيع أن أؤمن عليهم بالخروج في أي مكان. عندما قررت المجيء إلى جورجيا كان قرار صعب جدا، بحيث لأنه بلدي سكنت بي وعشت بي وأهلي وأقربائي كلهم موجودين بي، وخصوصا عائلتي موجودة في ذلك المكان. وأيضا من أجل أولادي حاولت أنه أترك كل شيء خلفي لكي يعيشوا حياة كريمة وبدون مشاكل وبدون إرهاب. أول سنة من مجيئي إلى جورجيا كانت صعبة جدا جدا جدا، بحيث لا أعرف أي بشر كان غير أولادي، لا صديق لا معارف لا أهل. زوجي كان أيضا موجود بالعراق، فلاقيت صعوبة كثيرة. موهبتي بالرسم كانت منذ البداية، منذ الصغر أبديها بداية جديدة، وحاولت أطور نفسي بهاي الموهبة وأن أسلي نفسي بهذه الهواية والموهبة الجميلة. فحبيت أرسم أي شيء يرجعني بالحنين إلى بلدي. بعد مرور هذه السنة الأوبن هاوس اتصل بينا وقام يسوي لنا دورات، اجتماعات، لقاءات. بالنسبة لنا تعلمنا ولو شيء بسيط من اللغة الجورجية وأيضا الإنجليزي، بالإضافة إلى ذلك وصارت عندنا علاقات حلوة وجميلة ولحد الآن استمرت. مدرسة عراقية في جورجيا لمت النساء العراقيات المدرسات، تعرفنا مع بعض، وبديت أدرس المرحلة الابتدائية والمتوسطة من مادة العلوم والتاريخ. فحسيت أنه أنا بديت أنه أستغل وقت فراغي، وهمي أنا أفيد ناس أنه بالعمل، ومستمرين أنه نتأمل أنه نبقى يعني بهذا المكان الجميل المرتاحين.